ქვეყნის მასშტაბით დირექტორთა სასერტიფიკაციო გამოცდების მეორე ეტაპი მიმდინარეობს. საჯარო დაწესებულების ხელმძღვანელობის მსურველები ამჯერად განათლების სამინისტროს წარმომადგენლებით დაკომპლექტებული კომისიის წინაშე გასაუბრებაზე გადიან. გამოცდის მეორე ეტაპზე უკვე იმყოფებოდა ხაცრის პირველი საჯარო სკოლის დირექტორი მაგა ჯანაშვილის თქმით, ფისობის სტანდარტულად მათ პროფესიულ საქმიანობაში ეხებოდა. კომისიის შემადგენლობაში შედიოდნენ ფსიქოლოგებიც. გასაუბრება თითოეულ მონაწილესთან დაახლოებით 20 წუთის განმავლობაში გრძელდებოდა. დირექტორთა სერტიფიცირებისათვის მონაწილეთა პირველმა ჯგუფმა გასაუბრება 26 ივნის გაიარა. გამოცდის მეორე ეტაპში მონაწილეთა სიას განათლებისა და მეცნიერების სამინისტრო ეტაპობრივად აქვეყნებს. როდის დაიდება სამინისტროს ვებგვერდზე გასაუბრების შედეგები ჯერჯერობით უცნობია. საკმაოდ კეთილგანწყობილი გარემო, ეხლა არ იყო რაღაც ისეთი შეკითხვები, რომ არ გცოდნოდა ეხლა მით უმეტეს მოქმედ დირექტორს. ნუ აი ესეთი წარმოადგინეთ ჩვენ თავი, რას აკეთებს სკოლაში და ნუ რა ვიცი, ხო თვლი რომ ფაქტიურად ყველა შეკითხვას გავიცი დადებითად პასუხი და საკმაოდ კარგად ჩაიარა გასაუბრებამ და იმედია შედეგიც დადებითი იქნება.